სოფო არის შრომის უნარიანი, მებრძოლი, იმედიანი, მომთმენი, ძალიან დაკვირვებული და შემართებული, რაც თავარი. მე რომ ეს თვისებები არ მქონოდა, დღეს კომპანია ოლიმპიო არ იქნებოდა. ამ თვისებებიდან გამომდინარე, ავიღე ჩემ თავზე პასუხისგებლობა, რომ შემეკვნა კომპანია და ყოფილიყავი კომპანიის მმართველი. ოლიმპიო სხვათაშორის დიდი ხანია ფიქრობდი, რომ გამეკეთებინა ქართული წარმოება და ქართულ ბაზარზე შესულიყო პროდუქცია, რომელიც იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო პანდემიის დროს. და ჩვენ ვქმნით პროდუქციას სისუფთავისთვის და ჰიგიენისთვის. ოჯახის წევრები მყავს პროფესიონალი ქიმიკოსები და ზუსტად ვიცოდი, რომ ჩვენ ხარისხს დავდებდით. კომპანია ოლიმპიო ქმნის უმაღლესი ხარისხის 8 სახის პროდუქციას და სამომავლოდ მათი სახეობების ჩამონათვალი გაიზრდება. პროდუქციამ გაიარა ყველა შესაბამის უწყებაში შემოწმება, მივიღეთ უმაღლესი ხარისხის სერტიფიკატი და ამავდროულად 40 ქვეყანაში იმპორტირების უფლება გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ შევისწავლე ბაზარი და ვნახე რამდენად კონკურენტუნარიანია, დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი პროდუქცია თავის ადგილს იტყვის ბაზარზე. კომპანია დღეს მდგომარეობით მუშაობს საბიტუმო ხაზის გაშვებაზე, თუმცა პარალელურად მუშაობს საცალო ხაზის აწყობაზე. ძალიან მეამაყება, რომ საქართველოში არის ბევრი ქართველი ქალი მეწარმე და დიდი სიამოვნებით ვუერთდები მათ რიგებს. შესაბამისად, მინდა ჩემი გზავნილი გავავრცელო მათთვის და ეს გზავნილი არის სალამი. თითოეული მათგანი კომპანია ოლიმპიოსგან და პერსონალურად ჩემგან სასაჩუქრე ნაკრებს მიიღებს. ქართული წარმოების გაძლიერების მიზნით ძალიან მნიშვნელოვანია ერთმანეთის მხარდაჭერა. კომპანია ოლიმპიოსთვის ხარისხი პრიორიტეტია, თუმცა მნიშვნელოვანია სოციალური პასუხისმგებლობაც. წარმატებები, გისურვებთ ჯანმრთელობას.